წარმოებით დღეს ხუჩაბათია და ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ 21 საუკუნეში ერთ-ერთ აქტუალურ თემაზე, ხერხემლის პათოლოგიებზე და ზოგადად ხერხემლის პრობლემებზე. რა არის მათი გამომწვევი მიზეზი, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, როდის როგორ ხდება მკურნალობა და როგორ ზოგადად რამდენად რთული პროცესია. ამ საკითხებზე კი ჩვენ გადაცემაში ისაუბრებთ წმინდა მეთორმეტის მიერ მოწვეული ექიმი რევმატოლოგი თამთან ყობახიძე. მოგესალმებით ქალბატონო თამთა და მადლობა სწორედ გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ პირველ რიგში რომ ავხსნათ ჩვენი მსმენელები და მაყურებლისთვის ზოგადად რა არის ხერხემლის პათოლოგიები და რამდენი სახის არსებობს. ხერხემლის პათოლოგიების სამწუხაროდ არის ძალიან ვრცლად და ფართოდ გავრცელებული პრობლემა, როგორც ჩვენს მოსახლეობაში, ასევე მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. ეს არის პათოლოგია, რომელიც არის წლების განმავლობაში მიმდინარეობს სამწუხაროდ ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც იწყება ვთქვათ ხერხემლის დაავადების პროცესი. ადამიანი ჩვეულებრივ ყოველგვარი რეჟიმის დარღვევის ფონზე, ვთქვათ, იტანს აი ამ პერიოდულ ტკივილს, აი დისკომფორტს და ასე შემდეგ, თანდათან იმატებს ეს პროცესი და წლების შემდეგ უკვე ეს პრობლემა და ეს ჩივილი გადაიზრდება, ესე ვთქვათ, უფრო მწლავე და უფრო გართულებულ შემთხვევაში. ხერხემლის პათოლოგიები ძირითადი ნაწილი გავრცელებული არის უფრო მამაკაცებში, ვიდრე ქალბატონებში, მაგრამ არის შემთხვევა, როდესაც ქალბატონებსაც აქვს გარკვეული პრობლემები. ძირითადი, ესე ვთქვათ, მიზეზი, გამომწვევი მიზეზი არის რამოდენიმე, ხო? დაავადების გავრცელების გამომწვევი მიზეზი არის რამოდენიმე, რომელიც შეიძლება კავშირში იყოს როგორც გენეტიკურ პროცესთან, ასევე ადგილობრივად ფიზიკური დატვირთვის ფონზე განვითარებული პრობლემები, ასევე გარკვეული ტრავმის შედეგად განვითარებული პრობლემები და ასე შემდეგ. მე დღეს ვისაუბრებ ისეთ დაავადებაზე, რომელიც საკმაოდ ვერაგი და საკმაოდ რთულად მიმდინარე პროცესია. ეს არის ხერხემლის პათოლოგია, მანკილოზირებელი სპონდილოართრიტი, სპონდილიტი, რომელიც ანუ იგივე სახის, როგორც არის ბექტერევის დაავადება, იგივე დაავადება. შესაბამისად, ეს პროცესი ძალიან ცუდად ძალიან ესე მწავედ მიმდინარე პროცესი, უფრო მკვეთრად გავრცელებული. ბექტერევის დაავადება არის გენეტიკური ხასიათის, რომელიც ძირითადად გადაეცემა მამრობით სქესს. ტკივილი, რაც შეეხება აი კლინიკა, ეხა როგორ უნდა მიხვდეს პაციენტი, რომ აქვს მას თქვათ გარკვეული, ესე ვთქვათ, ანუ ეჭვი როგორ უნდა მიიტანოს, რომ ის არის გენეტიკური, ის არის სისტემური ხასიათის და ასე შემდეგ. ტკივილი იწყება წელის არეში, რომელიც არის საკმაოდ პერიოდული ხასიათის, დასაწყისისთვის ის იწყება, ამას არ აქვს აი გარკვეული ასაკი, მაგალითად რომელ ასაკში შეიძლება განვითარდეს ეს პროცესი, ხო? იწყება მაგალითად 20 წლის ასაკიდან, მაგალითად ავიღოთ, ხო? შეიძლება იყოს 25 წელი, 30 წელი და ასე შემდეგ. ეს თანდათან იმატებს ეს პროცესი. წელის არეში ტკივილი საკმაოდ საყურადღებო არის, როდესაც პაციენტს დაეწყება პერიოდული აი ესეთი ყრუ ტკივილი, აი კონკრეტულ ლად იმ დროს უნდა მიმართოს მას ექიმს უნდა მიმართოს, რადგანაც გამოირიცხოს, ანუ დასაწყისი ადრეული დიაგნოსტიკა მოხდეს გარკვეული პროცესი და გარკვეული დაავადების. წელის არის ტკივილი შემდგომ გადადის გუმკერდის მიდამოში, ანუ ხერხემალი როგორც ვიცით იყოს სამ ნაწილად, ეს არის კისრის, გუმკერდის და წელის მალები. ბექტერევის დაავადების დასაწყისი არის წელის მალები, მენჯბარძაყის სახსრები, გავათეზო შესახსრება და ასე შემდეგ, ანუ ქვედა ნაწილი. ეს თანდათან წლების განმავლობაში ადის, ესე ვთქვათ, აღმავალი გზით, ხერხემას მიყვება ზემოთ გუმკერდის და შემდგომ კისრის მალებს. როდესაც პროცესი უკვე კისრის მალებს მიაღწევს, ანუ ეს უკვე არის შორსტასული ფორმა, როდესაც ხდება ბამბუკისებური, ესე ვთქვათ, ხერხემალი, როდესაც პაციენტს უკვე უჭირს მოძრაობა, მარჯვნივ, მარცხნივ როტაცია თავის წინ, უკან და ასე შემდეგ, ხო?
ამისათვის ადრეული დიაგნოსტიკა პირველი და აუცილებელი პროცესია. ადრეულ პროცეს ანუ დასაწყისში მოხდეს ესე ვთქვათ გარკვეული დიფერენცირება, ხო? ეს არის ბექტერევის დაავადება, ეს არის ვთქვათ შმორლის თიაქარი, რომელიც საკმაოდ მკვეთრად და საკმაოდ ცვლად არის მოსახლეობაში. თუ ეს არის გარკვეული ვთქვათ ელემენტარული სიმძიმის ფონზე, სიმძიმის აწევის შედეგად განვითარებული პროცესი და ასე შემდეგ. ამიტომ ეს საკმაოდ საყურადღებო ფაქტი, საკმაოდ საყურადღებოა ეს პროცესი. ანუ შეიძლება ჩაითვალოს, რომ ერთ-ერთი ყველაზე ხშირად ის პრობლემაც მოგმართავე, რომ არის ეს დაავადება, ბექტერიების დაავადება, რითაც თქვენ მოგმართავენ ამ ბოლო პერიოდში ხერხემლის პათოლოგიებიდან. ყველაზე აქტუალურად ბექტერიების დაავადება რომელ პაციენტშიც შეიძლება მივიტანოთ ეჭვი, რომ ამ პაციენტს აქვს ბექტერიების დაავადება, ეს არის უკვე ძალიან შორსწასული ფორმა, რაც წლების განმავლობაში აწუხებს პაციენტს წელის ტკივილი თქვა და არ აქცევს ყურადღებას და ეს მერე უკვე გადადის გარკვეული პროცესი, გარკვეული გართულების პროცესში. ბექტერიების დაავადება რა არის? ეს არის დაავადება, რომლის თანხლები, ანუ ის ცხოვრობს, პაციენტი ცხოვრობს მთელი ცხოვრება ყოველგვარი გართულების გარეშე, მაგრამ ჩვენი მიზანია, რომ პაციენტი არ დაინვალიდდეს, არ მოხდეს მისი ეტლში ჩაჯდომა და ასე შემდეგ. მომეც სამწუხაროდ ძალიან ხშირი შემთხვევაა, როდესაც შორს წასული ფორმა. აი ამისი ერთადერთი, აი ამას ვერ ვიცით ყოველთვის, რომ შორს არ წავიდეს ისე იგი დაავადება, აი არ მოხდეს მისი კონკრეტრად გავრცელება. Ну, რა თქმა უნდა, თან მასთან ახასიათებს შემდგომ პოლიორგანული დაზიანება, თქვათ კანის დაზიანება, თქვათ თვალმხედველობის დაზიანება, ну, ასე შემდეგ. ეს საკმაოდ ძალიან ისე თქვათ ფართო სპექტრს მოიცავს უკვე ეს შორსწასული პროცესი. დიაგნოსტიკა როგორ ხდება ამ დაავადების, ანუ რა პერიოდში უნდა მოგვართან უკვე პაციენტებმა და როგორ ხდება დადგენა ნამდვილად არის თუ არა ეს დაავადება? თუ ადრეულ პერიოდში, და ეს იქნება ძალიან კარგი და ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ადრეულ დაავადების დასაწყისში, აი თქვა რამოდენიმე თვის შემდგომ, ან როდესაც დაეწყება ეს დისკომფორტი და ტკივილი, ან თქვა გარკვეული, აი ერთი წლის შემდეგ მაინც თუ მომართა პაციენტმა, თუ მომმართა, ესეც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ეს უკვე ითვლება ადრეულ დიაგნოსტიკას. პირველ რიგში აუცილებელია მოხდეს მისი ჩვენი მხრიდან, ხო, როგორც ექიმის მხრიდან, მისი დიფერენცირება სხვადასხვა დაავადებებში, რომელთაც თან ახასიათებს ხერხემლის პათოლოგიები. ამის შემდგომ უკვე ვიწყებთ ლაბორატორიულ ინსტრუმენტალურ გამოკვლევებს, რომელიც უნდა იყოს უშუალოდ მიზანმიმართული, უნდა იყოს. ეხა არის შემთხვევა, როდესაც პაციენტი მოდის უკვე გამოკვლევ ჩატარებული, მთელი სპექტრი გამოკვლევები აქვს ჩატარებული, იქ მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია, რენტგენი, კატე და ასე შემდეგ, უამრავი გამოკვლევა ეს, რომელსაც თვითონ ან თვით ესე ვთქვათ სურვილით იტარებს და შემდგომ მოდის და მაინც ტკივილი აქვს და ასე შემდეგ. ეს არ არის კარგი, როდესაც თვით გადაწყვეტს პაციენტი, რომელი ნაწილი უნდა გაიკეთოს, რომელი ნაწილი უნდა გამოიკვლიოს და ასე შემდეგ. უმჯობესია სპეციალისტმა, ამ შემთხვევაში რევმატოლოგმა, თუ ნევროლოგიური, ა ვთქვათ, ნევროლოგმა გადაწყვიტოს, რომელი ნაწილი, მაგალითად ხერხემლის რომელი ნაწილი იქნება უფრო ყურად საყურადღებო ამ შემთხვევაში, ხო? არ არის საჭირო მაგალითად სამივე ნაწილი, კისრის, გუმკერდის და წელის მალების, ესე ვთქვათ, მთლიანი გადაღება, ხო? არის შემთხვევა, როდესაც მხოლოდ ამ მხოლოდ ჩვენ ვაინტერესებს რა ხდება წელის მალებზე, ხო? ამიტომ გუნიშნავთ იქ წელის მალების მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია, მენჯის რენტგენი, მენჯის კომპიუტერული ტომოგრაფია და ასე შემდეგ. ამიტომ აი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სადიაგნოსტიკოდ, ხო? პაციენტს როდესაც აქვს ჩივილი, მიმართოს ექიმს და ექიმი გადაწყვეტს თუ რა სახის გამოკვლევა იქნება საჭირო, იმიტომ რომ აი აქ ძალიან დიდი ნიუანსი დევს, როდესაც სწორად და აი ეკონომიურად მოხდეს პაციენტის ესე ვთქვათ გამოკვლევა, ხო? როგორც ვიცით ჩვენს არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, ზოგადად საკმაოდ ძვირადღირებულია გარკვეული ინსტრუმენტალური გამოკვლევების ჩატარება, გარკვეული ლაბორატორიული დიაგნოსტიკა და ასე შემდეგ. სამწუხაროდ
არ არის საჭირო პაციენტმა ჯერ ყველაფერი გაიკეთოს და მერე მიმართოს ექიმს. ჯერ უნდა მომმართოს სპეციალისტებს, ანუ ჩვენ გადავწყვეტ თუ რომელი გამოკვლევა იქნება მისთვის საჭირო. ამის შემდეგ უკვე სწორი დიაგნოსტიკის შემდეგ მოხდება სწორად მედიკამენტოზური მკურნალობის ჩატარება. რაც შეეხება მკურნალობას, აი რა მეთოდები მიმდინარეობს მკურნალობა, ეს მედიკამენტურია, იქ საჭიროებს მას, აი რა დროს რა პროცესი არის საჭირო მკურნალობისთვის? დიახ, ბექტერევის დაავადების დროს მკურნალობა არის ძალიან სპეციფიკური იმ ხრივ, რომ უნდა მოხდეს დაავადების პროცესის შემცირება, ანუ შეჩერება, პროცესის შეჩერება, ხო? ეს სამწუხაროდ ისეთი დაავადება, რომელიც განკურნებადი არ არის, არ ინკურნება. ქრონიკული ხასიათი აქვს ამ დაავადებას, მაგრამ პროცესი აუცილებლად უნდა შეჩერდეს. მე ვახსენე დასაწყისში განვითარება, ხო, დაავადების განვითარების პროცესი, ანუ მიმდინარეობა, თქვათ, იწყება წელის მალები, შემდგომ გულმკერდის მალები, შემდგომ კისრის მალები და ასე შემდეგ. აი ამ ეტაპზე რომ მოხდეს შეჩერება, რომ თქვათ, წელის მალებიდან დაწყებული პროცესი არ გადავიდეს გულმკერდის მალებზე და ასე შემდეგ, ხო? ამისათვის არსებობს როგორც მედიკამენტოზური მკურნალობა, საკმაოდ კარგი და საკმაოდ სწორად მიმართული, ხო? არსებობს აგრეთვე გარკვეული ფიზიოთერაპია, ვთქვათ, ელემენტარული ფიზიოთერაპიის ჩატარება, გარკვეული მასაჟი, გარკვეული პროცედურები, რომელიც შეიძლება პაციენტს ჩაუტარდეს, მაგრამ აი ამ ყველაფრის სწორად მიმართვა, ესე ვთქვათ, აუცილებელია დასაწყისში მოხდეს, ხო? გარკვეული მაგალითად პაციენტი მოვა, მივცემ ვთქვათ გარკვეულ რეკომენდაციას, რა სახის გამოკვლევები უნდა ჩაიტაროს პაციენტმა, აი ამ გამოკვლევების შემდეგ უკვე გადავწყვეტ ჩვენ იქ რა სახის თერაპია იქნება საჭირო? მედიკამენტოზური, ფიზიოთერაპია, მასაჟი, ვთქვათ, გარკვეული სამკურნალო ფიზკულტურა და ასე შემდეგ, ხო? ძალიან დეტალურად იქნება ეს ყველაფერი საყურადღებო, ხო? ყურად მისაღები. დიახ, თქვენ აღნიშნეთ ახლა მასაჟის და ხშირად მიმართავენ ხოლმე მასაჟს ექიმის დანიშნულების გარეშე და რამდენად რეკომენდირებული არის თვითნებურად ჩატარება თუნდაც მასაჟის ან თუნდაც რაიმეს, რადგან მაინც არის პრობლემა წელზე, ხერხემალზე და მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, ორგანოებზე. მასაჟის გაკეთება, ჩემი აზრით, ჭკვიანმა მასაჟისტმა და გამოცდილმა მასაჟისტმა ექიმის მიმართვის გარეშე მასაჟი პაციენტს არ უნდა გაუკეთოს. ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ მასაჟს აქვს თავისი სპეციფიკა, თავისი მოთხოვნა, ხო? რომელ ნაწილში შეიძლება მასაჟის გაკეთება, შეიძლება თუ არა მასაჟის გაკეთება, პაციენტის ასაკი უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად, პაციენტის მდგომარეობა აქვს თუ არა მას თანხლები, დაავადებები და ასე შემდეგ. ეხა ესე მოვინდომოთ და მასაჟი გავიკეთოთ, კი, შეიძლება დაღვილობის ფონზე რაღაც მასაჟი მოვისურვოთ, ხო? ეს ძალიან კარგია, არა მარტო ხერხემლისთვის, არამედ კუნთების და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ როდესაც უკვე საქმე გვაქვს ჩვენ დაავადებასთან, აი ძალიან ესე ვთქვათ, სპეციფიკა უნდა იყოს აქ ჩართული, ხო? ზედაპირული მასაჟი იქნება საჭირო, ხმა მასაჟი იქნება საჭირო თუ ასე შემდეგ. რა შეეხება ბექტერევის დაავადებას, სამწუხაროდ ეს ისეთი დაავადება, რომელიც ადრეულ ასაკში ვითარდება მამაკაცებში, ხო? ვახსენე მე თქვა და აი ვახს ელემენტარული 20 წლის ასაკიდან, ხო, დავიწყოთ 20 წლის, 25 წლის, 35 წლის ასაკში საკმაოდ ფართედ არის ეს და საკმაოდ წავეთ განვითარებული პროცესია, თქვათ, ბექტერევის დაავადება თუ აქვს პაციენტს. ამიტომ დასაწყისიდან უნდა მივაქციოთ ყურადღება, თუ გვინდა რომ დაავადება შევაჩეროთ, არ მოხდეს დაავადების გამწვავება. მივაქციოთ რემისიას. ანუ რემისია ის არის, რასაც პაციენტი ტკივილს, ტკივილი არ ექნება, თქვათ, იქ ლაბორატორიული ცვლილებები არ ფიქსირდება და ასე შემდეგ, ხო? ეს აუცილებელი ფაქტორია. თუმცა აი რისკ ჯგუფები რო გამოვყოთ, აი მამაკაცები გამოყავით თქვენ, სადაც უფრო როგორც მეკითხი, უფრო აქტუალურია ეს პრობლემა. არიან კიდევ ვინმე სხვა რისკ ჯგუფები გარდა კიდევ გენეტიკურისა, რომელიც დროსაც შეიძლება განვითარდეს?
კონკრეტულად ბეხტერევის დაავადების განვითარების, ესე ვთქვათ, რისკის ჯგუფი, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არის მამრობითი სქესი, არის გენეტიკა. 95% ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გენეტიკას. ჩვენ, როდესაც ეჭვი გვაქვს, მაგალითად, ბეხტერევის დაავადების განვითარებაზე, პირველ რიგში პაციენტს ვურჩევთ გაიკეთოს გამოკვლევა ერთ-ერთი ლაბორატორიული მაჩვენებელი, რომელიც არის ძალიან სპეციფიკური და ცხოვრებაში, ანუ სიცოცხლეში კეთდება ერთხელ. თუ ის პაციენტს აქვს დადებითი, ხო? ამის შემდგომ უკვე 95% ჩვენ გვექნება იმისი, ესე ვთქვათ, შანსი, რომ დავსვათ სწორი დიაგნოზი, ხო? დავსვათ პაციენტს, მაგალითად, ბეხტერევის დაავადება. ამიტომ რისკის და განვითარების ფაქტორი ძალიან დიდი არის, ვთქვათ, გენეტიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ დაავადების განვითარებაში. როდესაც არის მაგალითად შმორლის დიაქარი, ხო, რომელიც აქ უკვე ჩართულია ნევროლოგიაც, აქ უკვე ჩართულია ნევროლოგებიც, აქ უკვე ჩართულია ნეიროქირურგებიც. თუ დიაქარი არის დიდი ზომის მაგალითად, ხო, ანუ მას თავისი, ვთქვათ, განზომილებას ვაკეთებთ, ხო, გარკვეული გამოკვლევის შედეგად. ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მოხდეს აი ამ ჩემი კოლეგების, ხო, ნევროლოგების, ნეიროქირურგების ჩართვა ამ პროცესში, ხო, დიფერენცირება აქ შმორლის დიაქარია თუ ვთქვათ ბეხტერევის დაავადება. ამიტომ აი აქ ამის განვითარება, ხა შმორლის დიაქრის განვითარება დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, ფიზიკურ დატვირთვასთან, როდესაც 10 წელი, 15 და 20 წელი პაციენტი სულ მუდმივად სიმძიმეებს, ვთქვათ, ატარებს, აქვს ისეთი პროფესია, აქვს ისეთი სპეციალობა, მუშაობს ისეთ ადგილას, სადაც უწევს, ხო, გარკვეული სიმძიმეების ტარება. ეს თანდათან იწვევს უკვე ამ პათოლოგიურ ცვლილებას, როგორც არის მაგალითად შმორლის დიაქარი, რაც სამწუხაროდ შემდგომ უკვე ძალიან, ესე ვთქვათ, შეიძლება ჩასარევიც გახდეს, შეიძლება გარკვეული სახის მკურნალობა დასჭირდეს პაციენტს. გასაგებია. მადლობა ძალიან დიდი. და გადაცემის ბოლოს მინდა გიკითხოთ, ანუ ბროშევაჯამოთ საბოლოოდ, ანუ რა რჩევთ და რეკომენდაციებს მისცემთ, ვინც ახლა ჩვენ გვისმენს და გვიყურებს, ზოგადად როდის უნდა მივმართოთ ექიმს, აი როგორ შეიძლება რომ თავიდან ავიცილოთ ეს დაავადება, აი რამდენად შეიძლება, და ზოგადად ხერხემლის პრობლემებთან დაკავშირებით, აი რითი შეიძლება რომ ავარიდოთ თავიდან, რა უნდა გავაკეთოთ ამისათვის? ექიმს უნდა მივმართოთ, რაც შეიძლება ადრეულ პერიოდში, ხო? როდესაც პაციენტს, როდესაც ადამიანს დაეწყება, ვთქვათ, პერიოდული ტკივილი, ხერხემლის არეში, პერიოდული დისკომფორტი, ვთქვათ, გარკვეული გართულება გადაადგილების, გარკვეული მოძრაობის შეზღუდვა და ასე შემდეგ, ხო? მოძრაობის შესრულების შეზღუდვა, არა მოძრაობის შეზღუდვა, აი მოძრაობის შეზღუდვა, როდესაც აქვს უკვე, ეს უკვე შორსწასული პრობლემა, მაგრამ აი დასაწყისში უნდა მივმართოთ ექიმს, უნდა მოგმართოს პაციენტებმა, რომ მოხდეს სწორი დიაგნოსტიკა, მოხდეს სწორი დაავადების დიფერენცირება გარკვეულ პროცესთან. თავიდან ავიცილოთ, ასე ვთქვათ, სამწუხაროდ გენეტიკური დაავადების თავიდან აცილება ძალიან რთულია. უნდა ვიცხოვროთ ჯანსაღი ცხოვრების წესი. ეს რას ნიშნავს? უნდა დავიცვათ წონა აუცილებლად, უნდა დავიცვათ, არ უნდა გავუშვათ ჩვენი შესაბამისი წონა, ვთქვათ, ფარგლებს გარეთ, ხო? აუცილებლად ეს უნდა გავაკეთოთ. უნდა ვივარჯიშოთ, სიმძიმეების აწევას მოვერიდოთ, მაქსიმალურად მოვერიდოთ. ეხლა არის შემთხვევა, როდესაც ვერ პაციენტი ვერ მეუბნება, რომ მიცით რა, მე მუშაობ ამ სამსახურში და მე იქენა ვერ წამოვალ, მაგრამ თუ ის მუშაობს და თუ თქვათ დღეში უწევს 20 კილოს ტარება, ცოტა უნდა მოვუკლოთ ამ კილოგრამებს, ხო, თქვათ, აი 10 კილო, 5 კილო, ასე შემდეგ. Ну, მოკლედ შევამსუბუქოთ, ესე ვთქვათ, ფიზიკური დატვირთვა. ან სულად თუ მოუხსნით ფიზიკურ დატვირთვას, ეს იქნება ძალიან კარგი, რა თქმა უნდა. აუცილებელია კვების რეჟიმი დავიცვათ. ეხლა მამაკაცების სამწუხაროდ ძალიან ხშირი შემთხვევაა, როდესაც ალკოჰოლი მიიღება ძალიან, ისე ვთქვათ, აქტიურად მოსწონთ და ახასიათებთ, აგრეთვე თამბაქოს, ანუ ეს ყველაფერი, ეს ყველა ფაქტორი მოქმედებს საკმაოდ ძალიან, ისე ვთქვათ, ცუდად, რომელიც
თანდათან გროვდება, თანდათან იწვევს აი ამ პროცესების ნელ-ნელა განვითარებას. ამიტომ ვიცხოვროთ სწორად, ვიცხოვროთ მარტივად, შევინარჩუნოთ წონა, მოვერიდოთ სიმძიმეების ტარებას, ვივარჯიშოთ ვთქვათ, ჩვეულებრივ ფიზკულტურა, ოჯახ სახლში გაკეთებული, მე არ ვამბობ რომ ვთქვათ რაღაცა ისეთი სამკურნალო ისეთ დარბაზებში სიარული და ასე შემდეგ. სახლში ელემენტარული ფიზკულტურის ჩატარება ეს ძალიან მარტივი და ძალიან კარგი იქნება ორგანიზმისთვის, როგორც ქალბატონებში, ასევე მამაკაცებში. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის და ჩვენს მენეს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ ზოგადად ხერხემლის პათოლოგიებზე გამომყავი ბეხტერევის დაავადება, რომელიც აქტუალურია და გენეტიკურია, როგორ ხდება მისი მკურნალობის გზები, დადგენა, დიაგნოსტიკა და ასე შემდეგ. განსაკუთრებით კი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო და საუბრობდა მიგამედ ჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი რევმატოლოგი თამთა ყობახიძე. მადლობა ქალბატონებთან და კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისათვის დაგემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა, გისურვებთ ჯანმრთელობას. ნახვამდის. მადლობა დიდი, კარგი ზარდებოდეთ, მოვა ხუჩაბად შეხვდებით ახალი თემით. ნახვამდის.